ტკივილის დაკარგვა მნიშვნელოვან გავლენას ახდენს როგორც პაციენტის, როგორც ესთეტიურ, ასევე ფუნქციურ კეთილდღეობაზე და ცვლის პაციენტის სახის ფორმას და ხიჭვის ფუნქციას. დენტალური იმპლანტაცია არის საუკეთესო გამოსავალი ამ პრობლემის მოსაგვარებლად. დენტალური იმპლანტაცია მოიცავს რამოდენიმე ეტაპს. პირველი ეტაპი არის პაციენტის კონსულტაცია და კომპიუტერული ტომოგრაფია. კონსულტაცია თავის მხრივ მოიცავს პაციენტის პირის ზღვის დათვალიერებას ექიმის მიერ. კომპიუტერული ტომოგრაფიის საშუალებით ვახდენთ იმპლანტის სწორ პოზიციონირებას ყბის ზვალში. მეორე ეტაპი მოიცავს უშუალოდ იმპლანტაციის ოპერაციას. იმპლანტაციის ოპერაცია გახლავთ ხელოვნური ფესვის ჩანერგვა ყბის ზვალში, რომელიც ხორციელდება ან ტრადიციული მეთოდით, ან შეგვიძლია დავაგეგმაროთ კომპიუტერული ტომოგრაფიის საშუალებით, დავამზადოთ შაბლონი, ანუ მიმმართველი, რომელიც საშუალებას მოგვცემს იმპლანტის სწორ პოზიციონირებას ყბის ზვალში. მესამე ეტაპი გულისხმობს ოსტეოინტეგრაციას, რომელიც გრძელდება 3-დან 6 თვემდე და გულისხმობს იმპლანტის შეგუებას ყბის ზვალთან. ბოლო და მეოთხე ეტაპი მოიცავს ინტეგრირებულ იმპლანტზე კონსტრუქციის მონტაჟს. კლინიკა მედისში ცერეკ ტექნოლოგიით დამზადებული ცირკონიუმ კერამიკის გვირგვინები სრულად იმეორებს და აღადგენს კბილის ფუნქციურ და ესთეტიურ ღირებულებებს. კლინიკა მედისში ჩატარებული მკურნალობა არის გარანტი ხანგრძლივი და ხარისხიანი შედეგისა. გელოდებით ჩვენს კლინიკაში.